აი ესე რა, თავისუფლად რაც გინდათ გემრიელად მოყევით. აბა გეგე გისმენთ. აი რატო გეგე რა, ანეკდოტები დიდისა თუ რატო გეგე? არა, იცი რა, შენ მაინც უფროსი კაცი ხარ, აქედან დავიწყოთ. გვიყვარხარ და თან ეხა ამ საქმის სპეციალისტი ხარ ეხლა რა. რაც მართალია, მართალია. სანამ შემოვიდოდი, ჯერ იქ მოგვიგო უკვე რა. უკვე სუხოი წავაგეთ და ეხლა აქ რა. რამე არ არის ფენა. არა, რაც გინდა. ცენზურა რამე თუ გვაქვს. ახლა მოგინდა ზდილობა? მთელი წელი ერთ ამბავში იყავი და წლის ბოლოს რატო გახდი ასე? ახალი წელია და ცოტა მეუხერხულებ. პირიქით უნდა შევხვდე დედის უნდა ვდე. აბა ჰე, წავიდა. მიხამი მიწეს კასტინგზე. რო შევიდა თქვენი დადებითი მხარე რა არისო თქვენი და კიდია ყველაფერი. გადახედეს ერთმანეთს და ის წაბზანდითო და დაგირეკავთ. აი ჩემ ვარ დამირეკავ. კარგია, კარგი, მშვენიერი.